историю. Ფილიგრანსა აქ ეთებდნენ ძველად, ეს იყო ვერცხლისგან, ვერცხლისგან. როგორც აი ესეთი ფილიგრანული ეს არის კომპოზიციები, აი ძალიან როგორც არის, ესე იყო სულ დაწნული ძალიან რთული სამუშაო. ხალხისული ფილიგრანი ყოველთვის იყო გამორჩეული და ძალიან ლამაზი და ავიღეთ ეს თემა ჩვენ თვითონ. მოვიძიეთ მასალები და გადმოვიტანეთ თუნდაც ამ ფილიგრანის თემა. ესეც ხალხისული ფილიგრანიდან ამოღებული კომპოზიცია, ესეც ჩვენს მუზეუმში ინახება. აი ეს აბატიკა, ქსოვილი თვითონ, რომელიც იხატება და კეთდება ხელით, წვრილი ფუჭით. გვინდა რომ ეს კულტურა, რაც ჩვენ წინაპრებს ჰქონდათ, იგივე შევინარჩუნოთ. ძველი ორნამენტები იმდენად ლამაზია ჩვენი ქართული, რომ იმით ახალი შექმნა და ახალის თქმა ნამდვილად შეგვიძლია.